მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მოყვებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭეთ აი ესეთი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე: რა მნიშვნელოვან მომენტებზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება? რა მნიშვნელოვან მომენტებზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება? ნახოთ აბა. Taro გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოს სწორედ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ესე იგი, რა მნიშვნელოვან მომენტებზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება? Მოაყარეთ ყურადღება დასტისკენ. მოაყარეთ ყურადღება დასტისკენ. Რა მნიშვნელოვან მომენტებზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება? ამოვიდა მამაკაცი, სავარაუდოდ თქვენი პარტნიორი, ან თუ არ არის პარტნიორი, შეყვარებული მამაკაცი თქვენზე, თქვენზე შეყვარებული მამაკაცი. Მოდით ნახოთ აბა ამ მამაკაცის ნაბიჯები თქვენს მიმართ. Ამ მამაკაცის ნაბიჯები თქვენს მიმართ. О, როგორი ლტოლვა აქვს. Ძალიან, აი, შეიძლება ითქვას, ისია შეპყრობილი თქვენზე ეს მამაკაცი, ისეთი შეყვარებულია, რომ აი ძალიან ძნელად დააღწევს თავს ამ გრძნობებს. თქვენ თუ შეაქცევთ ზურგს, გესმით, აი ძალიან შეიძლება ითქვას სტრესი მიიღოს ამ გრძნობებთან დაკავშირებით. Მოდით ნახოთ, ახლა მე მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით, ახლა იმის გრძნობებს ვხედავ. Მაგრამ თქვენი გრძნობებიც მაინტერესებს, აბა თქვენი გრძნობები ამ მამაკაცის მიმართ, აბა ნახოთ. თქვენი გრძნობები. თქვენ უფრო ხართ манипуляტორი. Გრძნობთ, რომ ეს მამაკაცი თქვენზე არის შეყვარებული და ამით ისარგებლობთ. Აი ეს უკვე არ მომწონს. Იცით რა არის? ეს ადამიანი არის გრძნობების ტყვეობაში. Მე მგონი ხედავთ ხო? აი გრძნობების ტყვეობაშია მთლიანად, სული და ხორცით. Და თქვენ ამით ისარგებლობთ. Მოდით ნახოთ აბა რა გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული ამ ურთიერთობაში. რა გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული ამ ურთიერთობაში? Თქვენ ჩაფიქრებული გაქვთ ზოგადად საერთოდ, რომ იყოთ ბედნიერი, რა თქმა უნდა, ვის არ გვინდა ბედნიერად ყოფნა, მაგრამ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით თქვენ გაქვთ დასახული რაღაცა თქვენი მიზნები, თქვენი ცხოვრების აწყობა, თქვენი ბედნიერება, თქვენი კარიერული წინსვლა. Აი ყველანაირად გინდათ თქვენი ცხოვრების მოწყობა აი ამ ურთიერთობაში. Ნახოთ აბა რა წინააღმდეგობები შეიძლება წარმოიშვას თქვენთან აი ამ მამაკასთან მიმართებაში. აბა რა წინააღმდეგობები შეიძლება წარმოიშვას? რა წინააღმდეგობები? მესამე პირი, რომელიც შეიძლება გამოჩნდეს ან თქვენ მხარეს, ან მის მხარეს, მაგრამ სავარაუდოდ უფრო თქვენ მხარეს. Არის უკვე ეს პირი, აბა ვნახოთ ამ პიროვნებას რაღა უნდა თქვენთან. Არა, ამ პიროვნებას ექნება თქვენთან, უფრო სწორად ამ პიროვნებას ექნება კონფლიქტი თქვენთან მიმართებაში. აბა რასთან დაკავშირებით? ხომ არ უკავშირდება ეს ამ მამაკაცს? ხომ არ უკავშირდება? დიახ, ეჭვიანობა. ეჭვიანობა, რომელიც უკავშირდება აი ამ მამაკაცს, აი ამ პიროვნებასთან თქვენ გექნებათ კონფლიქტი, რომელიც უკავშირდება აი ამ მამაკაცს. აი ნახეთ. და ზოგადად ახლა მაინტერესებს, თქვენ ძირითადად გადართული ხართ აი ამ ურთიერთობაზე, აი ამაზე. აბა ვნახოთ პერსპექტივაში, რამდენად არის პერსპექტივა, რომ
Zagiqvanot tsolat, rom sheknat ojaxi, aba vnakhot perspektiva, tkvens tvaltsindireb arkans. Perspektiva. Perspektiva. Perspektiva chemo kargo am arkanis mikhedvit naklebia vinaidan ragatsa zalebi, vigatsa, ragatsa situatsia ushlis khels ai am tkvens ertat qopnas. Gesmit vigatsa aimaglebs khmas. Apa vnakhot khom ar aris daojakhebuli es mamakatsi. Misi piradi tskhovreba. Apa vnakhot misi piradi tskhovreba. Mis gverdit amovida dedopali. Dedopali khmlevis dedopali romelsats ai roitqon magra uchiravs es katsi. Ekhla akedan gamomdinare. Amas bevri akhsna ganmarteba ar sjirdeba ro es aris daojakhebuli mamakatsi. Magram sheuqardit tken. Ეს მისი ცოლი არის ცოლი ცოლის სტატუსით, მაგრამ უკვე მათ შორის სარეცელია გაციებული, გესმით? Ამ კაც ეს ცოლი აღარ უნდა, როგორც ქალი და უნდიხართ თქვენ, მაგრამ ამ ქალს უნდა ეს კაცი. გესმით? Რაღაც აი ესეთი სიტუაცია თქვენთან. Მოკლედ აი ეს ქალია, ეს ქალბატონია, ეს მეუღლე, რო იყვენ კანონიერი მეუღლე, რომელიც იმაღლებს ხმას. Imaglevs khmas da sheileba itkvas ai es aris mizezi rom chashalos ai es situatsia. Aba vnakhot tkveni, ekho tkveni mishno raze unda gaamakhvilot tkven quratqeba. Rogor shegidzliat rom tsamoiqvanot es mamakatsi tkvens chkuasi. Aba vnakhot. U printsipshi shekhtsevt tkven unari, magram ai bolomde, bolomde. Bolomde. Ara, tkven ara gaqvt genatsvali perspektiva. Perspektiva ara gaqvt dagrchebat ro itqven ais lamazi tsutebi da is pativitsema, rats am mamakatsisgan tkven dagrchebat. Sheileba finansuri ragats sargebelits ki dagrchet. An sheileba am mamakatsisgan ragats pativitsema, sheileba samsakhurshi mogatsqot. An ai ragatsa ragatsa iset siketes gagiketebt ais mamakatsi tkven rom ერთგვარი კომპენსაცია იქნება, გესმით, მისი თქვენი ცხოვრებიდან გასვლა, მაგრამ სამაგიეროდ თქვენ გტოვებთ ძლიერად, გესმით? Აი რაღაცა აი ესეთი სიტუაცია ჩანს. Ეხლა ეს ინფორმაცია, რაღაც ესეთი ინფორმაცია წამოვიდა ეხლა ამ არგანებიდან, რომ ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ხო, ძალიან ისეთი სპეციფიკური ინფორმაციაა. Tumca ara ert, imitoro ak khshirat khteba sheuqardebat kholme tsolian mamakatseps kalbatoni, momkhiblavi kalbatoni da es kalbatoni sargeblobs am mamakatsis siqvarulit, magram am dros khmas imaglebs meugle, kanonieri meugle. Nu ai ragats eseti situatsia, kho tken ara khart am situatsiash arts pirveli da arts bolo, kho, aseti rameebi khteba. Magram ak qelaphe is am qelaphidan momezona is rom am mamakatsis gasla kompensatsias ro axtens ragats iseti nasiamounebi rchebit tkven ai aseti ragatsa finansuri materialuri sargebeli gakt ro itqvan migebuli ai am mamakatsidan moglet ai aseti iqo es pirveli varianti. Ეს პირველი ვარიანტი. Ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. Რა მნიშვნელოვან მომენტებზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება? Აბა ვნახოთ. Რა მნიშვნელოვან მომენტებზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება მეორე ვარიანტისთვის? ვიდეოს ჩვენების პარალელურად გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. მადლიერების გამოხატვა აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის და წინსვლისთვის. მეორე ვარიანტისთვის მიაბყარეთ ყურადღება დასტისკენ. Მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი ჩვენ ვისაუბრებთ რა მნიშვნელოვან მომენტებზე უნდა გაამახვილოთ, რა მნიშვნელოვან მომენტებზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება. მიაბყარეთ ყურადღება დასტას.
ასე. Повнахт. Მნიშვნელოვანი მომენტები. Ქალბატონი სავარაუდოდ, ალბათ ეს მეორე ვარიანტი უფრო მამაკაცს ეკუთვნის. Ქალბატონი ამოვიდა აქ, ან და არის კიდევ მეორე ვარიანტიც. Აი ეს არკანი ასოცირდება ფეხმძიმე ქალბატონთანაც. Ფეხმძიმე ქალბატონთანაც. Ასე რომ, თუ ქალბატონი მიყურებს მე ახლა, მაშინ მან უნდა მიაქციოს ყურადღება დაფეხმძიმების მომენტს. Თუ უნდა, მაგალითად, ან თუ არ უნდა და რომ არ გამოეპაროს, აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Ვნახოთ აბა რას გვიჩვენებს ახლა. Ამის მიხედვით მივხვდებით ახლა ეს მამაკაცისთვის არის ეს ინფორმაცია თუ ქალბატონისთვის. Რისი თქმა უნდა, აბა მაგალითად, აი ამ ქალბატონს რა გამოჩნდება ახლა? Აი ეს რასთან არის დაკავშირებული? რასთან არის დაკავშირებული? Რასთან არის დაკავშირებული? ჩემო კარგებო, ეს არის დაკავშირებული თავისუფალ ცხოვრებასთან, ქალბატონის, რომელიც წინ არის ყურება და რომელიც ცხოვრობს დღევანდელი დღით, მხოლოდ მისი სექსი, მისი სიამოვნება, მისი სიყვარული და ის არის ყურება წინ. Ვნახოთ აბა რა მომენტებზე უნდა გაამახვილოს ამ ქალმა ყურადღება. Რა მომენტებზე? Ურთიერთობა. Მამაკაცთან ურთიერთობაზე უნდა გაამახვილოს ყურადღება, ჩემო კარგო. Აბა ვნახოთ, ეს ურთიერთობა რამდენად არის სერიოზული. Რამდენად არის სერიოზული? ღვთის მადლი გადმოდის, ნუ თქვენ გაყოფილი ხართ ამ ურთიერთობით ამ ეტაპზე. Ვნახოთ აბა ამ მაძვილის, ამ მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ, მეორე ვარიანტია ეს. Ამ მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ, როგორც ჩანს ეხლა. Ეხლა ან შეიძლება ახლო მომავალში რაღაც ზურგით დგას ეს პიროვნება და თქვენი საუბარი უკვე როგორც წარსულზე. Აბა ვნახოთ, მისი ფიქრები თქვენს მიმართ, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Თქვენს მიმართ მისი ფიქრები. მე გეტყვით ახლა, არის სხვადასხვა არის სერიოზული პიროვნება და ვნახოთ მისი ნაბიჯები, მისი დაბრუნების პერსპექტივა. მისი დაბრუნების პერსპექტივა. იცით რა არის? დაბრუნებაზე, არა, აქ შეიძლება თქვას, რომ მესამე პიროვნებაც ჩანს, მესამე პიროვნება. ესე იგი, ერთი, ეს სერიოზული პიროვნება და მესამე პიროვნება, რომელსაც აქვს თქვენთან ურთიერთობის დამყარების სურვილი. მაგრამ ნახეთ, უბრალოდ მესამე კი არა და მეორე მამაკაცი, რომელსაც ნიადაგი მაინცამაინც არ აქვს მყარი, ეს შეუმდგარი პიროვნება. Შეიძლება იყოს ეს აი ეს მამაკაცი, ეს იგივე მამაკაცია. Მაგრამ რაც შეეხება აი ამას პირველ მამაკაცს, ეს უფრო რაღაც გასული ჩანს თქვენი ცხოვრებიდან. აი უკვე ზურგშექცევით არის თქვენს ურთიერთობასთან. ეხლა ამ ეტაპზე არის აი ეს. აი ეს, რომელსაც აქვს ძალიან ისეთი ცხოველი ლტოლვა თქვენს მიმართ, რაღაც ისეთი ტემპერამენტი. Და ამავე დროს თქვენ ძალიან მოგწონთ ეს მამაკაცი. მაგრამ რაშია იცით საქმე? იმისათვის, რომ ეს ურთიერთობა გასერიოზულდეს, რომ თქვენთან ერთად იყოს, ამისთვის ნაბიჯს არ დგამს გესმის, არის სურვილი და მორჩა. Აბა ვნახოთ, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Შეიძლება თქვენ არ ფიქრობდეთ სერიოზულად თქვენს დაოჯახებაზე, თქვენს მომავალზე, რომ იყვიან გეკიტოთ, ასე ვთქვათ, თქვენი მომავალი დაოჯახება და თქვენი დედობა და თქვენი მომავალი, რომ იყვიან როგორც დედა. Შეიძლება ეს საკითხები საერთოდ არ გაინტერესებთ, მაგრამ ვნახოთ, იქნებ გაქვთ პერსპექტივა დაოჯახების, იმიტომ რომ ქალისთვის მაინც პრიორიტეტი უნდა იყოს შვილები, დედობა და ასე შემდეგ. ვნახოთ პერსპექტივა. Ამ პიროვნებასთან თქვენ გიბურსდებათ ურთიერთობა.
როგორც ენერგო ვამპირი ისე შემოდის თქვენ ცხოვრებაში და ამას მიაქციეთ ყურადღება, ფრთხილად იყავით. Და საერთოდ ერთი რამე დაიმახსოვრეთ, ჩემო კარგო ქალბატონებო, ახლა ვინც მე მიყურებ და მისმენთ ქალბატონი, რომელიც ძალიან მსუბუქად უყურებს, აი ამ ურთიერთობას, ერთი მამაკაცი, მეორე მამაკაცი, მესამე მამაკაცი და იცვლის ამ მამაკაცებს ცხვირსახოცივით, შემდეგ უკვე ცვდება მისი გრძნობები და ის უყურებს აი ამ მამაკაცის და ქალის ურთიერთობას როგორც სექსი და როგორც ცხოველურ დონეზე ისე უყურებს და მისთვის უკვე ეს ოჯახის ღირებულება უკვე არაფერს აღარ წარმოადგენს. Და შეიძლება უკვე დროშიც, გესმით, გაეპაროს ის დრო, როცა ოჯახი უნდა შექმნას მან, გესმით? Და როცა ამაზე დაფიქრდება, უკვე იქნება გვიან. Შეიძლება უკვე მისი რეპროდუქტიული ორგანოებიც აღარ მუშაობდეს, ჩაისახოს ბავშვი და აი მოკლედ დაგვიანებული იყოს. Ამიტომ არ ვუსურვებ და არ ვორჩევ ქალბატონებს, რომ აი ასეთნაირად სიამოვნების მორევში ჩაეშვან თავით, იმიტომ რომ მათ ეშლებათ უფრო ძვირფასი, უფრო მნიშვნელოვანი, რაც არის მაგალითად ღირსება. ღირსებას კარგავენ, გესმით? აი ამიტომ არის ცუდი, ამიტომ არის, თორე განა კი არ ვემხრობი. მე ვემხრობი, კი ბატონო, როგორ თავისუფალ სიყვარულს ვემხრობი, ქალის და მამაკაცის სიყვარულს. ატომაც არა, ეს ლამაზია ყველაფერი, ეს ურთიერთობა. ჩვენ ცხოვრებას ალამაზებს სექსი, სიყვარული, რატომაც არა, მაგრამ ყველაფერში ზომიერება უნდა დავიცვათ. სამყაროს უყვარს ზომიერება. გადამეტება არაფერში არ ვარგა. აქ ახლა ვხედავ უფრო გადამეტებას ამ სიტუაციაში. არ გიმართლებთ ერთ მამაკაცში, ზურგშექცევით არის. არ გიმართლებთ მეორე მამაკაცში, აქ ესეც როგორც მოხმარების საგანს ისე გიყურებთ და ფაქტიურად ენერგო ვამპირი ჩანს თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ აბა როგორი ჩანს თქვენი მომავალი, როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს. კი ბატონო, თითქოს ოჯახი ჩანს აქ ყველაფერი, მაგრამ რაღაცა არის გაჩერებული და აი აქვე ჩანს მამაკაცის მხრიდან ძალიან ისეთი, ეს შეიძლება კონკრეტულად მამაკაცი არ იყოს, მაგრამ სიტუაცია, რომელიც დაკავშირებულია პარტნიორთან, თქვენს პარტნიორთან, გესმით? აი როგორც მეორე ნახევარი, რაღაც აი მისგან მოდის, აი რაღაც აი ესეთი უსიამოვნო სიტუაცია. აი ინფორმაციაც არის აქ, ელოდეთ ინფორმაციას. აი ეს არკანი ასუსტებს აი ამ ძვირფას არკანს, ეს არის 10-იანი მონეტების, რომელიც არის დაკავშირებული ოჯახის შექმნასთან, ოჯახის სისუფთავესთან, გესმით? ოჯახის სისუფთავეს ძალიან ბევრად აკნინებს აი ეს. მიან გთხოვთ, დაიცვათ ზომიერება და როგორ ხედავთ თქვენ ტაროს კარტი, როგორც ქალს ამ სამყაროში თქვენი მისია. აი ნახეთ, სრულიად არასერიოზული, სრულიად დგავთ ნაბიჯებს ძალიან წინ დაუხედავად, ძალიან მიამიტურს, რომელიც არის შეიძლება ითქვას, შეიძლება აი უფსკრულიც ჩანს, ხო? ხედავთ არა, დაკავშირებული ამ ემოციებთან და თქვენ დგავთ ნაბიჯებს, რომელსაც შეუძლია, აბსოლუტურად შეუძლია ამაში დარწმუნებული იყავით, თქვენი გადაჩეხვა, თქვენი ცხოვრების დაנגრევა. ამიტომ აი ამ მომენტებზე უნდა მიმართოთ თქვენი ყურადღება. მე მგონი არ ღირს რაღაც ძალიან ისეთი დაბალი დონის ვიბრაციების დონეზე ყოფნას და უნდა ამაღლდეთ ცოტა სულიერად. დაბალ დონეზე ვიბრაციებში მე ვგულისხმობ ცხოველურ ინსტინქტებს, რაც პირდაპირ კავშირშია აი ამ სექსი, ეს რაღაც გადამეტებულს ვამბობ მე, გადამეტებულს, ორ ზომიერად, ზომიერ ფარგლებში პირიქით სამყაროში, რომ არ ყოფილიყო სექსი, ვერც გამრავლდებოდა კაცობრიობა. გესმით, ხომ? ესე იგი, ზომიერება დაიცავით, ჩემო კარგო. ერთი მამაკაცი, ორი მამაკაცი, 10 მამაკაცი და 20 მამაკაცი, ეს უკვე თქვენს ღირსებაზე და სულის ტაძარზე და დამღუპველად მოქმედებს. ეს დაიმახსოვრეთ, სულის ტაძარზე. აი ეს რისი თქმაც მინდოდა, ჩემო კარგებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ. ეს იყო თქვენთვის როგორც რჩევა ტაროსგან
გაითვალისწინეთ ეს რჩევები და გაფრთხილდით ცხოვრებაში და იყავით აი ასეთი გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული თქვენ გამოგადგებათ და გამოიყენეთ ეს გაფრთხილება ისევ თქვენთვის, თქვენი გადარჩენისთვის, თქვენი სულიერი და ფიზიკური გადარჩენისთვის, რომელზედაც მეტყველებს აი ეს არკანიც, თქვენი სულიერი და ფიზიკური გადარჩენისთვის. Didi madloba rom miqoret rom misminet gamoxatet tkveni madlieroba gamoxatet tkveni madlieroba taros mimart taros arxis mimart da minda gesurot jamrteloba bednireba visats mogesurobat personalurat taros gashla shemilia shegaxsenot shemilion ura shegaxsenebt შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ვიდეოს ქვემოთაც მოთავს არის წერია ყველაფერი აპლიკაციები, როგორც უნდა დამიკავშირდეთ, სადაც უნდა დამიკავშირდეთ. იქ არის Facebook-ის გვერდიც, დაიმატეთ Facebook-ის გვერდი, შედით Messenger-იც, Messenger-დანაც შეგიძლიათ დამიმატოთ და მომწეროთ. Ai ასეთნაირად შემოკარგებო, მომწერეთ თქვენი შეკითხვები, რომელიც გაინტერესებთ, რომ გავშალოთ ტაროს კარტი. Minda gisurot jamrteloba, bedinireba, kargat qopela, kho martla video aktualuri ikneba qovltis, rotsa nakhveli nakhals mas. Es ikneba 1 tslis mere, 2 tslis mere tu rotsa ikneba, sanam ikneba chveni arxi. Da chveni arxi imedia ikneba qovltis ramdenatats გვინდა ჩვენ ერთად ყოფნა და ერთად თანამშრომლობა ტაროსთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა გქონოდეთ.